Parlamentis თავმჯდომარე მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატთა წარდგენას განაგრძობს. ამჯერად დავით ბაქრაძე მაჟორიტარობის კანდიდატები წალენჯი ხაში, ასევე მესტიაში დაასახელა. წალენჯი ხაში ბიზნესმენი ლევან ქარდავა იქნება პარლამენტის თავმჯდომარე კანდიდატი. წალენჯი ხის ჩაის ფაბრიკაში წარადგინა და მას გამარჯვების შემთხვევაში მსგავსი საწარმოების ხელშეწყობა დაავალა. საწარმოს დირექტორი ამბობს, რომ ფაბრიკაში 70 ადამიანია, ქარხანაში 70 ადამიანია დასაქმებული და იქ თვითონ პროდუქცია გერმანიაში გადის. დავით ბაქრაძემ დღესვე კანდიდატები ასევე დაასახელა მესტიაშსა და ჩხოროწყუში. ჩხოროწყუში მაჟორიტარობის კანდიდატი ფოთის ყოფილი მერი ვახტანგ ლემონჯავა. მესტიაში კი პარლამენტის წევრი კანდიდ კვიციანი იქნება. უნდა მიხედოს ყველა მაჟორიტარმა თავის რაიონს და რაიონის მიხედვა იწყება რაიონში სამუშაო ადგილების შექმნით, ხალხის დასაქმებით და სოფელში წარმოების გავითარებით. მაქსიმალურად გვერდზე დაუდექი, რომ გაფართოვდეს ის მეორე ფაბრიკაც გაიხსნას, ის მეტი გავიდეს ის ხსნადი ჩაიც, აქაც მეტი ადამიანი დასაქმდეს. თითქმის ყველა პრობლემა ვიცი, რომელიც რაიონს და რაიონის მოსახლეობას აწუხებს. ეტაპობრივად ალბათ დადგა ის დრო, რომ ქვეყნის განვითარების სიკეთეები, რაც ზოგად ხასიათს ატარებს, უკვე საყოფაცხოვრებო სარგებელში გადაუზარდოთ ადგილობრივ მოსახლეობას. საშუალო დონის საწარმოა ვამუშავებთ 200 ტონამდე პროდუქციას. ახლა აქ არის 70 კაცი, აქ არის 250 ლარი ხელფასი, იყება უფასო.